მოგესალმებით, მე ნატო შათილიშვილი ვარ, თქვენი ბიოლოგიის მასწავლებელი და ჩვენ ვაგრძელებთ ევოლუციური თეორიის შესწავლას. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა ეხება ევოლუციის ფაქტორების განხილვას. ევოლუციას რამდენიმე ფაქტორი აქვს, მაგრამ თქვენ როგორც მე-9 კლასელები განვიხილავთ მხოლოდ მუტაციურ ცვალებადობას და ბუნებრივ გადარჩევას. მაგრამ სანამ ამ ფაქტორების შესწავლას დავიწყებდეთ, მანამ რამდენიმე ტერმინის გააზრება მოგვიწევს. განვიხილოთ, რა არის სახეობა. სახეობა არის ინდივიდთა ერთობლიობა, რომელსაც ახასიათებს მორფოლოგიური, ფიზიოლოგიური და ბიოქიმიური ნიშან-თვისებების მსგავსება. ეს ინდივიდები ეჯვარებიან ერთმანეთს და ნაყოფიერ შთამომავლობას იძლევიან, აქვთ მყარი გენეტიკური სტრუქტურა და ამავდროულად უკავიათ გარკვეული არეალი. მაგრამ სახეობაში არსებული ინდივიდები არეალზე არ არის განლაგებული თანაბრად, არამედ ქმნიან გარკვეულ ჯგუფებს. ამ ჯგუფებს პოპულაციები ეწოდება. აი თუ მაგალითად ჩვენ დაფას წარმოვიდგენთ, რომ არის სახეობის გავრცელების არეალი, მაშინ მისი ინდივიდები შექმნიან რაღაც ერთ ჯგუფს, შემდეგ ნაკლებად იქნებიან, ან შეიძლება საერთოდაც არ იყვნენ, მეორე ჯგუფი, მესამე ჯგუფი და ასე შემდეგ. აი ეს ინდივიდები, აი ამ ჯგუფს ქვია პოპულაციები. ევოლუციის სინთეზური თეორიის მიხედვით, ევოლუცია იწყება პოპულაციაში, ანუ სახეობის ჯგუფში, რომელიც ხანგრძლივად არსებობს არეალის გარკვეულ ნაწილში. ეხლა განვიხილოთ, რატომ არ იწყება ევოლუცია, ანუ ევოლუციის ერთეული რატომ არ არის ინდივიდი. ინდივიდის სიცოცხლის ხანგრძლივობა არის ძალიან მცირე, ხოლო ევოლუცია ათასობით და მილიონობით წლები გრძელდება და ევოლუციის ერთეული უნდა იყოს ხანგრძლივად არსებული ჯგუფი. ისმის კითხვა, რატომ არ შეიძლება ევოლუციის ერთეული იყოს სახეობა. სახეობა აღმოჩნდა დახშული რთული სისტემა, რომლის ინდივიდები თანაბრად კი არ არიან განლაგებული, არამედ ქმნიან გარკვეულ ჯგუფებს, პოპულაციებს და ეს პოპულაციები ერთმანეთისგან არის გარკვეულწილად გამოცალკავებული. გარდა ამისა, სახეობაში გაერთიანებულია ძალიან დიდი რაოდენობის ინდივიდები. აქედან გამომდინარე, პოპულაცია არის იმ ინდივიდთა ერთობლიობა, რომლებიც თავისუფლად ეჯვარებიან ერთმანეთს, თან არიან ერთი სახეობის ინდივიდები, თავისუფლად ეჯვარებიან ერთმანეთს და გამოცალკავებული არიან ამავე სახეობის სხვა დაჯგუფებებისაგან. ერთი სახეობის სხვადასხვა პოპულაციების შესწავლისას მეცნიერებმა ნახეს, რომ არც ერთი პოპულაციას არ აქვს ერთი და იგივე გენეტიკური შედგენილობა, ანუ პოპულაციები გენური შედგენილობით ერთმანეთისაგან განსხვავდებოდა და აქედან დასკვნა, რომ ევოლუციის ერთეული არის პოპულაცია. განვიხილოთ ევოლუციის მამოძრავებელი ფაქტორების შესწავლა. ევოლუციის ერთ-ერთი მამოძრავებელი ფაქტორი არის მუტაციური ცვალებადობა. თქვენ იცით მუტაციური ცვალებადობის შესახებ, უკვე ნასწავლი გაქვთ. იგი არის მემკვიდრული ცვალებადობა და ეხება გენის სტრუქტურის, ქრომოსომის სტრუქტურის ან რიცხვის ცვლილებას. მუტაცია ახასიათებს ყველა ცოცხალ ორგანიზმს. იგი ახასიათებს ვირუსებს, არაუჯრედულ ფორმებს, იგი ახასიათებს უჯრედულ ფორმებს, როგორც ეუკარიოტებს, ასევე პროკარიოტებს და მუტაცია ხდება ინდივიდუალური განვითარების ნებისმიერ ეტაპზე. ეს შეიძლება იყოს გამეტები, ეს შეიძლება იყოს ზიგოტა განაყოფიერებული კვერცხუჯრედი და ზიგოტიდან განვითარებული ორგანიზმის ნებისმიერ უჯრედში შეიძლება ის წარმოიქმნას. მუტაციები არის სპონტანური, იგი მუდმივად წარმოიქმნება ორგანიზმში და შეიძლება გადაეცეს მემკვიდრეობით. თუ ის მოხდა
მუტაცია მოხდა სასქესო უჯრედში, ან შეიძლება სომატური მუტაციაც გადაეცეს მემკვიდრეობით, თუ ორგანიზმი უსქესოდ მრავლდება. თუ მუტაციური პროცესი ორგანიზმისათვის სასარგებლო აღმოჩნდება, მაშინ ასეთი ინდივიდი აქვს მეტი შანსი გამრავლდეს, დატოვოს შთამომავლობა, დაიკავოს მეტი ტერიტორია, ხოლო საზიანო მუტაციების მქონე ინდივიდები არ აქვს გამრავლების ისეთი მაღალი შანსი და ის ნელ-ნელა ასეთი მუტაციების მქონე ინდივიდები ბუნებრივი გადარჩევის შედეგად ნელ-ნელა შეიძლება გაქრეს. მუტაციების შედეგად ხდება პოპულაციაში არსებული გენების მრავალფეროვანი ალელების წარმოქმნა და პოპულაციები მუტაციის შედეგად ხდება განსხვავებული ალელების მატარებელი. და გარდა ამისა, თვითონ პოპულაციის ინდივიდებიც განსხვავდება თავისი ალელური შედგენილობით ერთმანეთისაგან. აქედან გამომდინარე, მუტაცია არის ევოლუციის ელემენტარული მასალა. ევოლუციის ერთ-ერთი ფაქტორი მუტაციური ცვალებადობა არის არამიმართული ფაქტორი. იგი სპონტანურია, მაგრამ ევოლუცია არ არის ქაოტური, იგი მიმართული პროცესია. მას ახასიათებს სახეობათა წარმოქმნა, ახასიათებს ადაპტაციების ფორმირება და მთლიანად ორგანული სამყაროს გართულება. და ფაქტორი, რომელიც ევოლუციის მიმართულებას უზრუნველყოფს, არის ბუნებრივი გადარჩევა. ბუნებრივი გადარჩევა და ახლა ჩვენ ერთმანეთს უნდა დავუკავშიროთ ბუნებრივი გადარჩევა, ერთმანეთს უნდა დავუკავშიროთ პოპულაცია, როგორც ელემენტარული ერთეული და მუტაციული ცვალებადობა, როგორც მასალა ევოლუციისა. ესე იგი, პოპულაციაში არის ხდება ძალიან მრავალფეროვანი მუტაციები და არის სხვადასხვა სახის ალელები. თუ ორგანიზმს მოცემულ გარემო პირობებში აღმოაჩნდება ისეთი ცვლილება, რომელიც სასარგებლო იქნება და მას მისცემს საშუალებას დატოვოს შთამომავლობა, ასეთი ინდივიდი გადარჩება. ხოლო ის ინდივიდი, რომელსაც აღმოაჩნდება არასასურველი ცვლილება, რომელიც არ მისცემს საშუალებას შთამომავლობის დატოვებისა და ტერიტორიის დაკავების, ასეთი ინდივიდი გაქრება, გადაშენდება. ინდივიდი, რომელსაც ჰქონდა შთამომავლობის დატოვების მეტი შანსი, თაობათა განმავლობაში ეს ნიშან-თვისებები მკვიდრდება და თაობებს გადაეცემა, ხოლო ის ინდივიდები, რომლებსაც ნაკლები შთამომავლობის დატოვების შანსი ჰქონდათ, ნელ-ნელა ეს ნიშან-თვისებები ქრება და ინდივიდებიც იღუპება. ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ამტკიცებს ბუნებრივი გადარჩევის არსებობას. ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ეს არის ინდუსტრიული მელანიზმის მოვლენა. ევროპაში 19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში ინდუსტრიულ რაიონებში მოხდა მცენარეების ჭვარტლით დაფარვა და მწერების 80% მუქ სხეულიანი გახდა. ეს განვიხილოთ ერთ-ერთი პეპელას, ეს არის არყის ხის მზომელას მაგალითზე. არყის ხე, მოგეხსენებათ, არის ღია ფერის და მასზე სახლობს მღიერები, თუ ის არის სუფთა გარემოში. ხოლო დაჭუჭყიანებულ გარემოში და მჭვარტლით დაფარული არყის ხე ხდება უფრო მუქი ფერის და რაც მთავარია, მასზე მღიერები ვერ სახლდებიან. არყის ხის მზომელას პეპელა თუ გარემო არის სუფთა და არყისხი არის სუფთა, მაშინ მისი ფერი არის მოყვითალო, მონაცრისფრო, შავი წინწკლებით. ხოლო იმ გარემოში, სადაც არყისხე დაჭუჭყიანებულია და შავი ფერისა, პეპლებიც არის მუქი ფერის. რამ გამოიწვია ეს? გადარჩევას ახდენს ფრინველები და ღია ფონზე მღიერებთან ღია ფერის პეპლებს ფრინველები ვერ ხედავს, ხოლო მუქი ფერის პეპლები შესამჩნევია. ამიტომ იქ, სადაც გარემო სუფთა, მუქი ფერის პეპლებიც წარმოიქმნება, მაგრამ
ფრინველები მას კენკავენ, ხოლო იქ სადაც გარემო ჭუჭყიანია, ღია ფერის პეპლებს კენკავს ფრინველები და რჩება მუქი ფერის ინდივიდები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მიკროორგანიზმების გამძლეობის წარმოშობა ანტიბიოტიკების, მედიკამენტების მიმართ. აი, როდესაც მკურნალობას იწყებენ, წამლები მოქმედებს მიკროორგანიზმებს და კლავს. თუ რომელიმე მიკროორგანიზმს აღმოაჩნდება ისეთი მემკვიდრული ცვლილება, რომ ის გაუძლებს ამ პრეპარატის მოქმედებას, მაშინ ის გადარჩება და მათი შთამომავლობაშიც ეს ნიშანთვისებები გადაეცემა და ხდება უკვე გამძლე წამლებისადმი გამძლე ინდივიდის ჩამოყალიბება. მე მინდა ეხლა თქვენ გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი პანდემიაც კორონავირუსის COVID-19-ის ასეთი გავრცელება დაკავშირებულია მუტაციასთან, კორონავირუსის რომელიღაც შტამმა განიცადა მუტაცია, მან შეიძინა ახალი ნიშანთვისებები და დღეს მედიკოსებისთვის ჯერჯერობით უცნობია, რა თვისებები შეიძინა ამ ვირუსმა. ასევე ბუნებრივი გადარჩევის რამდენიმე ფორმა არსებობს. ერთ-ერთი ფორმა არის მასტაბილიზებელი გადარჩევა და ასევე მეორე ფორმა არის მამოძრავებელი გადარჩევა. განვიხილოთ მასტაბილიზებელი გადარჩევა. მასტაბილიზებელი გადარჩევა მიმდინარეობს ისეთ გარემოში, სადაც ის მეტნაკლებად უცვლელია და მასტაბილიზებელი გადარჩევის დროს გადარჩება და შთამომავლობას ტოვებს ის ინდივიდი, რომელსაც აქვს საშუალო ნიშანთვისებები, ანუ ძირითადი ნიშანთვისებები. რა თქმა უნდა, წარმოიშობა გადახრილი ნიშანთვისების მქონე ინდივიდები, მაგრამ ბუნებრივი გადარჩევის შედეგად ხდება მათი გაქრობა და სტაბილიზაცია ხდება ძირითადი ნიშნის. ბუნებაში მასტაბილიზებელი გადარჩევის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ ნიუ-იორკში ქარიშხლის დაყინვის დროს ორნითოლოგებმა შეაგროვეს ბეღურები და მოახდინეს მათი ბიომეტრიული ანალიზი და შეეცადნენ გამოეცოცხლებინათ ეს ბეღურები, მაგრამ ვერ შეძლეს ნორმიდან გადახრილი ბეღურების გამოცოცხლება. უმეტესწილად გამოცოცხლდნენ ის ბეღურები, რომლის ფრთები, ნისკარტის ზომა იყო საშუალო სიდიდის. მასტაბილიზებელი გადარჩევის შედეგია, რომ ძალიან ბევრმა ორგანიზმმა ჩვენამდე მოაღწია იმ სახით, როგორიც იგი მილიონი წლების უკან არსებობდა. ერთ-ერთი არის ქვეწარმავალი ჰატერია, რომლის ასაკი არის 230 მილიონი წელი, ასევე მცენარე გინკო, რომლის ასაკი არის 240 მილიონი წელი და საინტერესოა, რომ ზოგიერთი ციანობაქტერიის ასაკიც, რომელმაც იმ სახით მოაღწია ჩვენამდე, არის დაახლოებით 2 მილიარდი წელი. მასტაბილიზებელი გადარჩევის საწინააღმდეგო ალტერნატიული პროცესი არის მამოძრავებელი გადარჩევა. მამოძრავებელი გადარჩევა მიმდინარეობს იმ გარემო პირობებში, რომლის დროსაც იცვლება გარემო პირობა და მამოძრავებელი გადარჩევის დროს გაქრება ძირითადი ნიშანთვისებები და ვითარდება ახალი ნიშანთვისებები. მასტაბილიზებელი გადარჩევის სახეთ შეიძლება ჩვენ მაგალითად წარმოვიდგინოთ იგივე ინდუსტრიული მელანიზმის მაგალითი, რომელიცაც უკვე გესაუბრეთ და ასევე ერთ-ერთი მაგალითი არის კიბორჩხალების ლაყუჩის ნაპრალის ზომა. ეს ხდებოდა ინგლისში, როცა აშენებდნენ ჯებირს და არსებობდნენ უფრო დიდნაპრალიანი კიბორჩხალები, ლაყუჩის ნაპრალები დიდი ჰქონდათ, მაგრამ კაშხლის მშენებლობის შედეგად ხდებოდა კირქვის ნაწილაკების მდინარეში მოხვედრა, კიბორჩხალების დიდ ლაყუჩის ნაპრალებში ეს შედიოდა ეს ნაწილაკები და ორგანიზმები იღუპებოდნენ სუნთქვის უკმარისობის გამო. ხოლო გადარჩნენ უფრო ის კიბორჩხალები, რომლებსაც ჰქონდათ ლაყუჩის პატარა ნაპრალი, მცირე ნაპრალი. და ეს და კიდევ მრავალი ფაქტორი მიუთითებს, რომ დედამიწაზე მიმდინარეობს ბუნებრივი გადარჩევა და ბუნებრივი გადარჩევა არის ევოლუციის მიმართული ფაქტორი.
შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი. დღეს ჩვენ განვიხილეთ ბუნებრივი გადარჩევა, როგორც ევოლუციის მთავარი მამოძრავებელი ფაქტორი. განვიხილეთ ასევე მისი ერთ-ერთი ფაქტორი, ეს იყო მუტაციური ცვალებადობა, რომელიც არის არამიმართული ფაქტორი და განვიხილეთ, როგორ ხდება შეგუებული ინდივიდების წარმოქმნა. როგორც ნახეთ, ევოლუციის მთავარი მამოძრავებელი მიმართული ფაქტორი არის ბუნებრივი გადარჩევა. თქვენი დავალება იქნება შემდეგი: მოიყვანოთ არგუმენტები ამ დებულების დასამტკიცებლად. დასრულდა ჩვენი გაკვეთილი, მომავალ შეხვედრამდე.